ჩეთი სვანიშვილი თბილისიდან. Вар активური და კომუნიკაბელური. მე ვარ ანა გაროზაშვილი, მოცეკვავე ბათუმი. ანა ზუბაშვილი თბილისიდან. ანი ზარიძე თბილისიდან. ანი ლეთოდიანი თბილისიდან. მე ვარ დარო მურუსიძე. სწავლობ საერთაშორისო ურთიერთობებზე. ელენ გამყრელი თბილისიდან. ვარ მხიარული კომუნიკაბელური და მიზანდასახული ადამიანი. ელენა მარიამიძე. სწავლობ ფსიქოლოგიასა და პოლიტიკურ მეცნიერებებს. ელენა ციკლაური თბილისიდან. სწავლობ ბიზნესის ფაკულტეტზე. ელენე გაგნიძე თბილისიდან. სწავლობ იურიდიულ ფაკულტეტზე. თაკო ნასყიდაშვილი. ვარ პროფესიონალი მოდელი. თამარ ოგრეხელი და თბილისიდან. მიყვარს მუსიკა. ვუკრავ ფორტეპიანო. ხამთა რუხაძე თბილისიდან. თეო ქარჩილაძე თბილისიდან. სწავლობ ტანსაცმის დიზაინს. მე ვარ თიკა ჯაბანაშვილი თბილისიდან. სწავლობ იურიდიულ ფაკულტეტზე. მიკა რიგვავა თბილისიდან. სურს გავხდე ცნობილი ჟურნალისტი. მაკა გიგაური თბილისიდან. სწავლობ ბიზნესის ფაკულტეტზე. მარი არზამაზოვა თბილისიდან. ძალიან მიყვარს მოგზაურობა, ცეკვა და ექსტრემალური სპორტი. მე ვარ მარიამ ბოჭორიშვილი. მომავალი სტომატოლოგი. მარია მილორიძე თბილისიდან. მე ვარ მარიამ მათიაშვილი თბილისიდან. პროფესიით ხელოვნებათმცოდნე. მარიამ შენმაზანაშვილი თბილისიდან. მიყვარს უცხოელი. მარიამ თაგარაიშვილი თბილისიდან. მიყვარს გართობა. მე ვარ ნათია როზომაშვილი, ჟურნალისტი. ნატა დემეტრაშვილი, რუსთავიდან. ნიკი აბაიშვილი, პროფესიით იურისტი. მე ვარ ნინი ბიბილაშვილი, ვარ კომუნიკაბელური და მიზანდასახული ადამიანი. ქეთი ნოზაძე, თბილისიდან. ვარ ხელოვნებათმცოდნე.